გორში 10 წლის ბიჭის ოჯახი აცხადებს, რომ ექიმების დაუდევრობის გამო მოზარდს ფეხის ამპუტაცია დასჭირდა. მშობლები მედიკოსების სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითხოვენ. ოჯახის ინფორმაციით კლინიკაში ვერ გაიგეს, რომ ბავშვს თრომბი განუვითარდა, ამან კი მძიმე შედეგი გამოიწვია. 10 წლის ბიჭი ველოსიპედით მოძრაობისას დაშავდა. გორმედი ამ დროისთვის ბრალდებებს არ გამოხმაურებია. ბავშვი ამჟამად თბილისში ინგოროყვას კლინიკაში მკურნალობს. სირიის დედაქალაქ დამასკოში მაკრონის ვიზიტის დროს აფეთქებები მოხდა. სასტუმროსთან ახლოს, სადაც საფრანგეთის პრეზიდენტი უნდა დარჩენილიყო, ასაფეთქებელი მოწყობილობა ამოქმედდა. მომხდარის შემდეგ უსაფრთხოების ზომები გაამკაცრეს. აფეთქების მიუხედავად ვიზიტი ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. მაკრონი უკვე შეხვდა პრეზიდენტ ალ-შარაას. უკრაინამ აზოვის ზღვაში საწვავით სავსე 8 რუსული ტანკერი და ბომბა უპილოტო სისტემების ძალების მეთაურის მადიარ ბროუდის ინფორმაციით, ხომალდები რუსეთს ანექსირებულ ყირიმში სამხედრო ტექნიკისთვის საწვავის შესატანად სჭირდებოდა. გარდა ამისა, გენშტაბის ცნობით დაიბომბა 2 სამხედრო საწარმო ბრიანსკის ოლქში, აეროდრომ ბელგოროდის ნავთობაზა და ხიდები ანექსირებულ ყირიმში. უკრაინელი ბიზნესმენის მკვლელობის მცდელობაში ეჭვმიტანილი ქალის ცხედარი კიევის მახლობლად იპოვეს. უკრაინული მედიის წყაროების ინფორმაციით, ქალს ესროლეს. მონაკოში ვადიმ ერმოლაევის სახლთან აფეთქება 29 ივნისს მოხდა. შემთხვევის შედეგად ბიზნესმენი, მისი 13 წლის ვაჟი და მეგობარი ქალი დაიჭრნენ.